Şemam guani turismis mimertule bitzam tri sadresa saulo periodi şeizle bait cuasrom zapkul şem de gertertik velaze daturtulia. Art levandeli cele agmurşta gamunak lisi da halit lis periodi şi sakartolom. Utschol gam sone bels acti uradumas pinzo. Axanşta veisitrom tels magalita de kalaki sadresa saulo periodi gamurçol odlamazigo. Şese bamisa çvenz moqtitim Evropu kalakepşoris sadas axalzals gansa kutrebuli halisit xutebian. Axvara cegbe şedegebza imas tu vins tumrobda çvenz kueqanas. Upromedat kit pilis sadresa saulo periodi. Travel Giorgio Vanis business developeri ambobs rom tslevandel sezonze gasul tsoltan shedarebit dabali aktivoba iqo. Ert-erti mizezi ki aris is rom kueqanam Israelis damsonebeli dakarga, romelits sakartvelotvis sapkhultan ertad zamtris sezonzet mishnovani segmentia. Tumtsa Israelis chanatsleba moakhirkhes indolma turistebma romlebit sakartvelshi aviakompaniya Indigos pirdapiri reisebit chemodian. Indol damsonebeltan ertad traditsionulat tslevandel akhaltsas tbilishis somkhetis mokhalakhebit chekhnen, romlebits rogorc magalitad Travel Giorgio Vanis business developeri ganmartavs sakmaod mkharjol unariani segmentia. Հեջամեպիստույս Travel Giorgio Vanis արմատգենելին ամբոպս ռոմ կվեղնիս տուրիստուրի ստրատեկիա իսետ բազրեպսը ունդա որիենտիր դես ծայդան ծակարտոլս մի մարդուլեպիտ պիրդապիրի ռեիսեպի խորձել դեպա։ Am cels zantri sezonze, gansa cutreb de ahalic în speriaci, activul răbda sa sunt cât identuristebi, aseve Indusebii, cum am zis, direau de înăbit. Tumsa ce în companie, maral segment, am se hura bit de coabne în Americul Trup, pe bit sramul de nimi Americul Trup, pe coabda. Sunt hebi ca oval cel sac de euro, în principiu, și mi-a rămas o velică ca neada, ce în care de tobien, cu ala hal cel sac și dat coșen, să mă hrim, m-am hrim rebeli. Tumsa Indusebii, ratoga activul de nimi, tom ram dat ca pe de peri reisi, de elit filis. Sac mă tocar jolunari, ani segmentul și am avut, da, Indoet. Ten se cruzolaș. Ce ni companii stuiesc ca să-l cele pe vreo ducate să-i covid rețelas. Da, Israel, că nu pe rog, pe ce? Israel, somma. Indoetis lideri aviacompania Indigo Delhi Tbilisi Delhis mimartulebit prenebs 2023 წლიდან კვირაში 3 სიხშირით ასრულებს. აღნიშნული ავიაკომპანია საქართველოს ბაზარზე კომპანია Voyager-მა შემოიყვანა. როგორც Voyager-ის დირექტორი აღნიშნავს, მას შემდეგ რაც Indigo-მ საქართველოს ბაზარზე ოპერირება დაიწყო, ინდოელი დამსვენებლის მხრიდან დიდი ინტერესი ფიქსირდება. მეორე მხრივ კი ინდოეთი ქართველი მომხმარებლისგანაც ძალიან საინტერესო მიმართულება ჩამოყალიბდა. რაც შეეხება ვიზას, ინდოეთის მოქალაქეები ვიზას ელექტრონულ პორტალზე იღებენ. ძირითად შემთხვევაში კი ვიზა შეუფერხებლად გაიცემა. Компания Voyager Galpis ქვეყანებიდან შემოყვანილი ტურისტების მიმართულებით ლიდერი კომპანია. შესაბამისად, ახალი წლის პერიოდში აქტიურად უმასპინძლეთ მოგზაურებს ემირატებიდან, საუდის არაბეთიდან, ქუეითიდან და კატარიდან. რაც შეეხება ავიაკომპანია Indigo-ს, მისი შემოსვლა ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეა. ჩვენ უკვე ხედავთ დიდ ინტერესს ინდოელი დამსვენებლების მხრიდან. მათ აქტიურად დაიწყეს მოგზაურობა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში და ვფიქრობ, ეს ტენდენცია პოზიტიურად გაგრძელდება. ასევე ჩვენ ხედავთ, რომ ინდოეთი ქართველი დამსვენებლებისთვისაც საკმაოდ საინტერესო მიმართულებად ყალიბდება. Დამსვენებელ შესაძლებლობა ეძლევა ინდოეთის კულტურას გაეცნონ. რაც შეეხება ინდიგოს გეგმებს, ავიაკომპანია საქართველოში ოპერირებას ზაფხულის სეზონზე აქტიურად გააგრძელებს. შესაძლოა ზაფხულისთვის ფრენების სიხშირეებიც გაიზარდოს. ამასთან ფრენები ინდოეთის სხვა ქალაქებიდანაც დაემატოს. 30 დეკემბრიდან 3 იანვრამდე 100%-იანი დატვირთულობით მუშაობდნენ საშუალო და მაღალი კლასის სასტუმროები. 85%-იანი დატვირთულობა კი 7 იანვრამდე შენარჩუნდა. როგორც სასტუმრო ბიზნესის კონსულტანტი გიორგი დოლიძე აღნიშნავს, თუ გასულ წლებში უცხოელი ვიზიტორები სადღესასწაულო დასვენებას საქართველოში 3 იანვარს უკვე ასრულებდნენ, წელს ეს პერიოდი გახანგრძლივდა. რაც შეეხება სეგმენტს, გიორგი დოლიძეც ამბობს, რომ 90% წელს სომხეთის მოქალაქეები წარმოადგენდნენ. 30 დეკემბრიდან 2-3 იანვრამდე იყო 100% დატვირთულობა თითქმის ყველა თბილისის საშუალო და მაღალი დონის სასტუმროებში. ერთადერთი განსხვავებული ფაქტორი, რაც მე შევნიშნე, ეს იყო დატვირთულობა გადაგრძელდა 3 იანვრიდან 6-7 იანვრამდეც კი და ჩვენ შევინარჩუნეთ დაახლოებით 85-90%-იანი დატვირთვა განსხვავებით წინა წლებისგან. წინა წლებში ეს იყო ხოლმე 30 დეკემბერი 3 იანვარი, ხოლო წელს უფრო გახანგრძლივდა არდადეგების პერიოდი ტურისტებისთვის, ძირითადი ვიზიტორები მაინც ყავდა სომხეთიდან, ჩვენი მეზობელი ქვეყნიდან, 90% ჩვენი დამსვენებლების ამ სასტუმროში და ასევე გალადინერზე დამსწრეებით საახალწლო ვახშამზე სწორედ იყვნენ სომხეთის მოქალაქეები. Წელს ყველაზე ცუდი სეზონი იყო. ასე აფასებს ტურები და ბილეთების დამფუძნებელი წლევანდელ სადღესასწაულო პერიოდს. საახალწლო თბილისში ჩამოსული ვიზიტორების ძირითად ინტერესს ქალაქის დათვალიერება და შესაბამისად ტურები და ბილეთების სერვისები სარგებლობა არ წარმოადგენდა. ძირითადი დატვირთვა ჰორეკას სექტორზე მოდიოდა. Ეს იყო ყველაზე ცუდი მოლოდინებით მართლა, იმიტომ რომ ჩვენ ქონდა მართლა მეტი მოლოდინი ტურისტების, იმიტომ რომ მართლა ამაზად იყო და ველოდებოდ, მაგრამ სამწუხაროდ
80% იყო სასოფლიდან ჩამოსული ტურისტი, რომელსაც და ინტერესდა სასტუმრო და შეიძლება რესტორანი. ტურიზმს რასაც შეიძლება, რასაც ჩვენ ასე ვთქვათ, გამოგეთ, არა. ევროპელი ტურისტი თითქმის არ ყოფილა, აი ძალიან მინიმალური იყო. Და ბოლოს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ საზღვრის კვეთის 2023 წლის ანგარიში გამოაქვეყნა. დოკუმენტის თანახმად გასულ წელს ქვეყანაში ყველაზე მეტი 1.856.217 ვიზიტორის საზღვრის კვეთა რუსეთის ფედერაციიდან განხორციელდა. ეს რაოდენობა 2022 წელთან შედარებით 397.000-ით მეტია. მეორე ადგილზეა თურქეთი, რომლის მოქალაქეებმაც გასულ წელს 1.577.439 საზღვრის კვეთა განხორციელეს. ეს წინა წელთან შედარებით 53%-ით მეტია. მესამე ადგილზე სომხეთია, რომლის მოქალაქეებმაც საზღვრის კვეთების რაოდენობა 1.266.420 იყო, რაც წლიურად 25%-ით გასართილი მაჩვენებელია. თუმცა აღნიშნული რიცხვები წარმოადგენს უშუალოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს საზღვრის კვეთის სტატისტიკას. ჯერჯერობით ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ვიზიტორების 2023 წლის სტატისტიკა გამოქვეყნებული არ აქვს, რომელიც საზღვრის კვეთის სტატისტიკისგან განსხვავებით უშუალოდ ტურისტებს აღრიცხავს.